Dres, Çentan, Zandebian, Şoblebi, Rameltak, Skavs, Avamtropi, Şvilebi, Autizmit, Rushiniko, Autizmis, Tazlevis, Dre, Me, მინდა გითხრათ, რომ ეს არის ჯვარი თქვენი და ჯვარი თქვენი შვილისა, შვილებისა. ღმერთმა მოგცეთ მადლი და ძალა, რომ ზიდოთ ბოლომდე. აუტიზმი ისეთი მძიმე ავადმყოფობა, მაგრამ ამავე დროს ხშირი შემთხვევა, როცა ისინი გრძნობენ და ხედავენ უფრო მეტს, ვიდრე ჩვენ ხედავთ. და ხშირი შემთხვევა, როცა აუტიზმით დაავადებული ადამიანები, გენიალური ადამიანები გამოდიან. Ღმერთმა ძალა მოგცეთ, ჯვარი, ღვთისა, უზურთა მკურნალი და ნაკლულევანთი აღმავსებელი მადლი ღვთისა, შეგეწიო თქვენ და საქართველოს შეეწიოს. ადამიანი არ უნდა ჩავარდეს სასოწარ კვეთილებაში. ძალიან ხშირი შემთხვევა, როცა ადამიანები ამ მძიმე ჯვარის წინ წინაშე ეცემიან და იკლავენ თავს. არავითარ შემთხვევაში არ უნდა ჩავარდეს ადამიანი სასოწარ კვეთილებაში. ღმერთი დაეხმარება და დაძლევს ამ სიმძიმეს.